ისრაელში სადეპორტო დაწესებულებაში მყოფი საქართველოს 17 მოქალაქე საქართველოში გაემგზავრა. განცხადებას საელჩო ავრცელებს. ისრაელის საემიგრაციო ციხეში მყოფი ქართველი ემიგრანტების შესახებ ინფორმაცია 19 ივნის მთავარმა გაავრცელა. ემიგრანტები დახმარებას ითხოვდნენ და ამბობდნენ, რომ საფრთხე ემუქრებოდათ. გასულ ღამეს ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის კიდევ ერთი მეთაური ბეჰნამ შაჰრიარი მოკლეს. ისრაელის თავდაცვის ძალების ცნობით მისი ლიკვიდაცია დასავლეთ ირანში საჰაერო დარტყმების შედეგად მოხდა. შაჰრიარი მანქანით გადაადგილებისას მოკლეს. საქართველოს ევროინტეგრაცია შეჩერებულია. დასანანია, რომ საქართველოს შესაძლოა დიდი ხნით დაკარგოს ევროკავშირის წევრობის ისტორიული შანსი. მეტიც საქართველოს დემოკრატია ისევ საფრთხეშია, ამბობს ევროკავშირის ელჩი. ჰერჩინსკის თქმით 23 ივნის ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები საქართველოსთან დაკავშირებით 3 საკითხზე იმშელებენ. ევროკავშირის წინააღმდეგ დეზინფორმაციაზე, სანქციების შემოღების შესაძლებლობასა და უვიზო მიმოსვლის საკითხზე. ამერიკის ხმის თითქმის მთელი რედაქცია სამსახურიდან დაითხოვეს. ამერიკის შეერთებული შტატების გლობალური მედიის სააგენტოში, რომლის ნაწილიცაა ამერიკის ხმა, 1400 პოზიცია გაუქმდა. მარტში ტრამპმა ხელი მოაწერა 7 ფედერალური სააგენტოს გაუქმების აღმასრულებელ განკარგულებას. მათ შორისაა სააგენტო, რომელიც ამერიკის ხმას, რადიო თავისუფლებასა და მთავრობის მიერ დაფინანსებულ სხვა მედია საშუალებებს ზედამხედველობს.